სპორტი აქტუალობას არ კარგავს და ზაფხულის მთავარ ჰიტად რჩება საფეხბურთო ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე. ისტორიული გამარჯობა უკვე მათ ანგარიშზეა. წინ კიდევ ერთი საეტაპო თამაშია. ასევე იწყება ზაფხულის ოლიმპიადა, სადაც პირველად საქართველოს ისტორიაში ქართულ კალათბურთელებს შესაძლებლობა ეძლევათ, რომ გუნდური წარმატების პრეცედენტი შექმნან. და კალათბურთელთა ნაკრებს წარმატებას უსურვებს მთავრობის მეთაური ირაკლი კობახიძის განცხადებით 2026 წელს საქართველოს ძიუდოს ევროპის ჩემპიონატსაც უმასპინძლებს. განაცხადი უკვე დამტკიცებულია. სწორი მიდგომისა და შესაბამისი მხარდაჭერის პირობებში ყველაფერი შესაძლებელია, ეს ქართველმა სპორტსმენებმა ბოლო წლებში არაერთხელ დაამტკიცეს, თუნდაც მაგალითად რაგბი რა დღის. ლევან ფოჩხუას რეპორტაჟი. გოლი და უდიდესი ნახტომი საქართველოს ფეხბურთის ისტორიაში. გავადროდა საფეხბურთო სამყაროს ამ უპრეცედენტო მომენტს კიდევ არაერთი თაობა გაიხსენებს. ამ ისტორიული მატჩით საქართველო არა მხოლოდ ჯგუფური ეტაპიდან გავიდა, უფრო მეტი ვიდრე გოლი და მეტი ვიდრე თამაში. საქართველოს მსოფლიო სპორტის პოლიტიკური არენიდან საკუთარი სიტყვა უკვე თქვა. ეს არის ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი წარმატება, მინდა მივლოცო ყველას, მივლოცო სრულად საქართველოს. მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ფეხბურთელებს, ჩვენი საფეხბურთო ნაკრების წევრებს. თითოეული მათგანის წვლილი ამ გამარჯვებაში არის განსაკუთრებული. თითოეულმა მათგანმა ჩადო სული და გული იმისათვის, რომ ჩვენ ამ წარმატებისთვის მიგახცინა. მადლობა მათ იმისათვის, რომ ეს დიდი ბედნიერება და სიხარული გვაჩუქეს და განგვაცდენ ეს ძალიან დიდი სიამაყის გრძნობა. სიამაყის დაბრუნებული გრძნობა მხოლოდ ერთი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და სიღარიბის დაძლევა მთავრობის ორი უმთავრესი ამოცანაა პრემიერ-მინისტრმა კანონმდებლებს ანგარიში წარუდგინა. ხელისუფლება საგარეო კურსის უცვლელობას კიდევ ერთხელ ადასტურებს, ისევე როგორც ძლიერი ეკონომიკის აუცილებლობას. სოფო ბერიძე მთავრობის პრიორიტეტის და პრემიერის გზავნილების შესახებ. ოპოზიციონერთა პრაქტიკულად სარეალი სავარძლები პარლამენტის ხდომათა დარბაზში პრემიერს მათ ინტელექტუალურ რესურსზე ბევრ ამეს ეუბნება. ირაკლი კობახიძე დარწმუნებულია, რომ ოპონენტებს, რომელთა მხარესაც სიმართლე არ არის, პოლიტიკურ დებატებში მორიგი მარცხის შეეშინდათ. აქედან ჩანს ორი რამე. პირველი ის, რომ ინტელექტუალური რესურსი მათ მხარეს არის ძალიან მცირად წარმოდგენილი, ეს ერთი. და მეორე რაც თავარია, სიმართლე არ არის მათ მხარეს. სიმართლე არის ჩვენს მხარეს და ეს არის თავარი მიზეზი, რატომაც რადიკალური ოპოზიცია ვერ ბედავს ქართულ ოცნებასთან, მართულ გუნდთან დებატებში შემოსვლას, თუმცა ეს არის მათი საქმე. ამის შემდეგ მთავრობის მეთაური წლიური ანგარიშის წარდგენაზე გადავიდა. კანონმდებლებისთვის დეტალური ინფორმაციის მისაწოდებლად პრემიერს 1 საათზე მეტი დასჭირდა. ქართული ოცნების ხელისუფლების ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანა, მშვიდობიანი გზით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ქვეყანაში სიღარიბის სრულად აღმოფხვრა, რადგან ძლიერი ეკონომიკა ძლიერი სახელმწიფოს პირდაპირ პროპორციულია. მთავრობის პრიორიტეტიც ქართული ეკონომიკის გაძლიერება. მაღალი ეკონომიკური ზრდის პირობებში პრემიერ-მინისტრი პროგნოზ ირებს, რომ მიმდინარე წელს ქვეყანაში სიღარიბე ერთნიშნა მაჩვენებელზე ჩამოვა. რეკორდული მაჩვენებელი გვაქვს დასაქმების კუთხით, 1.400.000-ზე მეტი ადამიანია დღეს საქართველოში დასაქმებული, რაც არის ისტორიული რეკორდი 90-იანი წლების შემდეგ. რაც შეეხება სიღარიბეს, მე მინდა შეგახსენოთ, რომ 2012 წელს სიღარიბის მაჩვენებელი იყო 30%, შესაბამისად 1.100.000-ზე მეტი ჩვენი თანამოქალაქე ცხოვრობდა სიღარიბის ზღვარს მიღმა. 2023 წლის მონაცემები გამოქვეყნა საქსტეტმა და სიღარიბე არის შემცირებული 11.8%-ამდე. ასე ნიშნავს იმას, რომ დღეს სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს საქართველოში 435.000 ადამიანი. ეს ჩვენთვის არის, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო და შემაშფოთებელი. როცა საქმე საქართველოს კიდევ ერთ პრიორიტეტს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ეხება, პრემიერი ხაზს უსვამს, რომ მშვიდობიან გზას ალტერნატივა არ აქვს. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ ხელისუფლება არაღიარების პოლიტიკასაც წარმატებით განაგრძობს. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები თანამოქალაქეების უფლებების დაცვა, ესეც არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავრესი პრიორიტეტი, რასაც საქართველოს მთავრობა ხელისუფლება ყოველდღურ რეჟიმში მუშაობდა, მათ შორის ამ საანგარიშო პერიოდის განმავლობაში. 7 ივნისს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ მიიღო რეზოლუცია აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან იძულებით გადადგებულ პირთა და ტოლთა სტატუსის შესახებ, სადაც დაფიქსირდა რეკორდულად ყველაზე მაღალი ხარდაჭერა, 103 ხმა მიიღო ამ რეზოლუციამ. და ამისათვის კიდევ ერთხელ ბერადად მინისტრს და საქართველოს სამინისტროს თითოეულ ჩართულ დიპლომატს განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო.
Strasburgis Sasamotom, Sakhots Potashoris Tavase, Sakhatul Rusetis Sinautek, Ruses Takisra, Sulipas Kulva, Sakhatulos Mosakliobis, Uplebis, Masobri, Targoebse, Tak, Justice Samis Rosekutis, Nagans Kutrebuli, Amalobarat, when a principal at Mishlovanego, Chuentis, Am Tavis Mogeba, Sakhatulos Helis Plebam, Bolum de Daisa, Chuani Sakhatsubos Prestige, Sakhatsubos Kirseba, Chuani Charis Kirseba, Ratkonda Momoshis, Telizalis Hoekneba, Mimartuli, Akitka. Uzreli da Urgevia, Sakartolos Sagareo Kursi, Europulio Jahis Rulpasovan, its Europa, Utirtoba Bisgarma, Banatostan, the Gadda Turtuasher Tebul Stateptan, Strateguli Partner of Bisgan with Arabacinetan, Esquerni Sagareo Priorita Bis Aras Ruli Chamonatolia, Irakliko Bahizes Gerarum, Oriatasuzdat, Zels Sakartolo, Quella Zemetat, Zadikneba, Eurocopshir Sheets, Europistus. Chantus Ratkonda, Umtaures, Sakaropolitical Priorita Cheba. Eurokavshirshi integratsia gedavartkhlo vitqve 2030 tslistvis sakartvelo kandidat kveqnebs shoris qvelaze metad ikneba mzad imisatvis rom gaxdes eurokavshiris sruluplebiani tsevri kveqana sakartvelos tavroba moatsodebulia tavis sitsvlili sheidanos amerikis shertobul shtatebtan urtiertobebis gadatvirtvashi rats 2020 tslidan gamintarebuli molenebis fonze autsilobat kvesakheba ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ იქნება შეხვედრი ნაბიჯები. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან. მე მიდამალობა გადავხადო ჩინურ მხარეს იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ამოქმედა უიზო მიმოსვლის რეჟიმი, ასევე გაორმაგდა პირდაპირი ფრენები, გაღრმავდა ეკონომიკური კავშირები, საოჭრო ბრუნვამ შეადგინა $1,600,000. Წლიური ანგარიშის ბოლოს ირაკლი კობახიძემ განვლილი 4 წელი შეაჭამა. Წარსულის გახსენება პრემიერ-მინისტრმა 2020 წლის არჩევნების შემდეგ განვითარებული მოვლენებით დაიწყო და გამჭვირვალობის კანონის მიღების პროცესით დაასრულა. Თავრობის მეთაური ამბობს, რომ კრიზისული პერიოდების მიუხედავად ქართული ოცნების ხელისუფლებამ შეინარჩუნა მშვიდობა, გაორმაგა ნომინალური ეკონომიკა და გაამყარა სახელმწიფო სუვერენიტეტი. ოპოზიცია უარს ამბობდა პარლამენტში შემოსვლაზე, აცხადებდნენ, რომ არჩევნები იყო გაღლებული, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ დავამტკიცეთ მათ, რომ თავად გააღლებეს პარალელური დათვლის მონაცემები, ასევე მთელი რიგი სხვა მონაცემები, რომლებიც ენჯების მეშვეობით გამოაქვეყნეს. ამ პროცესების გამო ჩვენ მოგვიწია ბოლობარგებში შესვლა, გარკვეული კაბალური, ასე ვთქვათ, პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერა, რაც ითვალისწინებდა რეალურად კონსტიტუციური ჩარჩოებიდან სისტემის დროებით გასვლას. ამის შემდეგ დაიწყო 2022 წელი, იყო ურთულესი მოვლენები, თქვენ ყველას გახსოვთ, როგორ ითხოვდა ჩვენგან ოპოზიცია სანქციებთან მიერთებას, უკრაინაში მებრძოლი მოხალისეების გაგზავნას თავრობის ოფიციალური თანხმობით. მათი სურვილი იყო პრაქტიკულად გაცხადებული, ეს იყო ომში ქვეყნის ჩართვა. შემდეგ ივნისში გითხრეს უარი კანდიდატის სტატუსზე, დღემდე ვერ მოისმინეთ ვერც ერთი არგუმენტი ამასთან დაკავშირებით. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოში არსებული მდგომარეობა მაშინაც და დღესაც იყო და არის ბევრად უფრო უკეთესი, ვიდრე უკრაინასა და მოლდოვაში, ასევე ბოსნიაში, თუმცა შესაბამის ქვეყნებს მიეცა კანდიდატის სტატუსი საქართველოს არა, და ასევე ისიც გახსოვთ, რომ ოპოზიციამ სადა ამ მოვლენის გამოყენება ქვეყანაში ხელისუფლების გადატრიალების მოსაწყობად. ასევე გახსოვთ ის პროცესები, რაც დაუკავშირდა გამჭვირვალობის შესახებ კანონის ინიცირებას. იყო აბსოლუტურად ყალბი მესიჯი, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში ყველამ თავი აარიდა დებატებში შემოსვლას ამ კანონთან დაკავშირებით. მე მინდა თითოეულ თქვენგანს, საქართველოს პარლამენტის წევრებს, მადლობა გადაგიხადოთ ერთსულოვნებისთვის და პრინციპულობისთვის, რომელიც თქვენ გამოავლინეთ ქართული სახელმწიფოს წინაშე. Წლიური მოხსენებისას პრემიერს არ დაუმალავს, რომ მომდევნო 4 წელი საქართველოს განვითარებისთვის გარდამტეხი იქნება. ირაკლი კობახიძეს სჯერა, რომ ქვეყნის ორივე ეროვნული ამოცანა ასრულებადია. ჩვენ გვაქვს ორი უმთავრესი ეროვნული ამოცანა. ეს არის სიღარიბის საბოლოო დაძლევა ჩვენს ქვეყანაში და ეს არის ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. ორივე ოცნება არის ასრულებადი. ძალიან თამამად შეიძლება ამის გვა თავარია ჩვენ ვიდგეთ ეროვნული ინტერესების სადარაჯოზე და მე კიდევ ერთხელ გამიმეორებ, მე მჯერა, რომ 2030 წლამდე ჩვენ ვიცხოვრებთ ერთიან საქართველოში, ჩვენ აფხაზ და ოს ძმებთან და დედებთან ერთად და ერთად შევარ ევროკავშირში, ერთად გავხდებით ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრი ქვეყანა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.
Irakli Kobakhidzem gaceuli samushaobit sheajema svadasva mimartulebit da akhla reportajis avtoris of Berdze guerteba pirdapir etershi upro meti informatsiit sopogismet. Წლიური ანგარიშის წარდგენისას მთავრობის მეთაურმა დღეს მინისტრთა კაბინეტს მადლობა გადაუხადა და რამდენიმე მინისტრი პერსონალურადაც გამოყო. იცით რომ საქართველოს ხელისუფლებისთვის განათლება არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, როგორც დღეს ირაკლი კობახიძემ განაცხადა. მთავრობამ დაამტკიცა განახლებული ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი, რომელიც დაეფუძნა ისეთ ღირებულებებს, როგორიც არის პატრიოტიზმი, ეროვნული ფასეულობები, ისტორიისა და კულტურის პატივისცემა, განახლებული გეგმის შესაბამისად. Პრემიერის ინფორმაციის თანახმად ამ ეტაპზე მიმდინარეობს 250 სკოლის 6 პროფესიული სასწავლებლის და 2 სასწავლო სახელოსნოს მშენებლობა რეაბილიტაცია. Დღეს რა თქმა უნდა მთავრობის მეთაურმა კიდევ ერთხელ დეტალურად ისაუბრა მასწავლებლებისთვის ხელფასების მატების თაობაზე. ჯანდაცვის სფეროც რა თქმა უნდა არის პრიორიტეტებს შორის. 2012 წლიდან დღემდე 4-ჯერ გაიზარდა ჯანდაცვის ბიუჯეტი და პრემიერი ირაკლი კობახიძე ამბობს რომ მომავალშიც რა თქმა უნდა გაგრძელდება ჯანდაცვის სფეროს დაფინანსების ზრდა. Მოსახლეობის მიერ ჯიბიდან გადახდები 2012 წელთან შედარებით არის მნიშვნელოვნად შემცირებული. 2012 წელს ჯიბიდან გადახდების მოცულობა იყო 73%-ზე მეტი, რაც არის შემცირებული დაახლოებით 40%-ამდე უკვე 2023 წლისთვის. მედიკამენტებზე რეფერენტული ფასების სისტემა დადებითად აისახა, როგორც მოსახლეობის დანახარჯების შემცირებაზე, ისე ფარმაცევტულ სფეროში კონკურენციის დაბალანსებაზე. დღეისთვის რეფერენტული ფასის ზედაცვალი დადგენილია 7000-ზე მეტ ქრონიკული დაავადების მართვის ონკოლოგიურ და სხვადასხვა ტიპის მედიკამენტზე. 400 სოფლის სამბულატორია აღიჭურა ავეჯით და თანამედროვე სამედიცინო აპარატურით, აშენდა და აღიჭურა 17 სოფლის სამბულატორია, რეაბილიტაცია ჩაუტარდა 10 ამბულატორიას. ამჟამად მიმდინარეობს 11 სოფლის ამბულატორიის მშენებლობა რეაბილიტაცია. Туберкулозис მართვის სახელმწიფო პროგრამის ეფექტიან განხორციელებას მოყვა туберкулозис ახალი შემთხვევების კლების ტენდენცია და 65%-დან 80%-ამდე გაიზარდა განკურნების მაჩვენებელი. Პრემიერისგან პერსონალური მადლობა დაიმსახურა დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმაც. პრემიერი საუბრობდა იმის თაობაზე, რომ იყო ქვეყანაში არეულობის შემოტანის მცდელობა, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ქვეყანაში სიმშვიდე და სტაბილურობა შეინარჩუნა. ამისთვის რა თქმა უნდა მთავრობის მეთაური მინისტრთან ერთად მადლობელი არის თითოეული ღირსეული პოლიციელის. დღეს მთავრობის მეთაური ანგარიშის დროს საუბრობდა ასევე თავდაცვის სფეროში განხორციელებული ცვლილებებისა და სიახლეების თაობაზეც. Დოცი სამინისტრო წარმოდებით ახორციელებდა ჯავშან საწინააღმდეგო, საჰაერო თავდაცვის, საარტილერიო, სადაზვერო, საინჟინრო და კიბერუსაფრთხოების შესაძლებლობების განვითარების, ასევე თავდაცვის ძალების ინფრასტრუქტურული ობიექტების განახლება, გაუმჯობესების პროექტებს. Კიბერსარდლობის ორგანიზაციულ მოდელზე გადასვლის მიზნით შემოშავა და კიბერსარდლობის ჩამოყალიბების სტრატეგია და შესაბამისი სამოქმედო გეგმა. დელტავების მიერ დამზადდა და თავდაცვის ძალებს გადაეცა სადაზვერო და საბრძოლო უპილოტო საფრენი აპარატების პირველი პარტია. Თავდაცვის ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით დაიწყო და ხორციელდება მნიშვნელოვანი პროექტები. ეს არის სპეციალური ოპერაციების სარდლობისთვის ახალი ბაზის მშენებლობა, ავიაციის და საჰაერო თავდაცვის სარდლობის ახალი სამხედრო ბაზის მშენებლობა, აღმოსავლეთ საქართველოში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი გენერალ მაზნიაშვილის სახელობის კადეტთა სამხედრო ლიცეუმის მშენებლობა, რომელიც 400 კადეტზე იქნება გათვლილი. Მთავრობის მეთაურმა დღეს ვერცლად ისაუბრა ინფრასტრუქტურული პროექტების თაობაზე. Როგორც პრემიერი ამბობს, მიმდინარე წერს 90 კილომეტრი მაგისტრალი აშენდება, რაც უფრო მეტია, ვიდრე 9 წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება აშენდება. 18 მილიონ მგზავრზე გათვლილი ახალი აეროპორტი აშენდება ვაზიანში, საერთაშორისო აეროპორტი იქნება ეს და უკვე მზად არის პროექტები თელავისა და მესტიის აეროპორტებისგან. პრემიერი აეროპორტებისთვის პრემიერის ანგარიშიდან ვიცით ის, რომ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამის ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება იქნება განათლება და ჯანდაცვა. მთავრობის მეთაური ფუნდამენტურ სიახლეებს აანონსებს. დიდი მადლობა სოფო, სოფო ბერძე იყო. Და პრემიერ-მინისტრის მოსმენა კითხვა პასუხით გაგრძელდა, თუმცა ბუნებრივი ოპოზიციის გარეშე ხელისუფლების ოპონენტებმა ირაკლი კობახიძესთან შეხვედრასაც ბოიკოტის მიზეზით აარიდეს. თავის ხდომის ამ ნაწილში რამდენიმე სიახლე გამოიკვეთა, მაგალითად ითქვა ის, რომ ამნისტიის კანონპროექტი მზადდება. ირაკლი კობახიძემ საგარეო პოლიტიკაზე საუბრისას ომში მყოფ უკრაინას მშვიდობა კიდევ ერთხელ უსურვა. ნინო არღვლიანი გიამბობთ.
Premier-ministris წლიური ანგარიში პრემიერის სიტყვით დაიწყო და მისივე გამოსვლით დასრულდა. Ირაკლი კობახიძე ოპოზიციის ცარიელ სკამებს მასთან დებატების შიშს უკავშირებს და აქვე დასკვნით სიტყვაში ამბობს, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტმა დღეს აჩვენა, რომ სადაც ისინი არ არიან, იქ საქმიანი მსჯელობა და სიმშვიდეა. Ამ სიმშვიდეს კობახიძის აზრით 26 ოქტომბრის არჩევნები სტაბილურად მოიტანს. Მოვისმინეთ განცხადება სახელისუფლებო პარტიის რეიტინგზეც, რომელიც არსებული ინფორმაციით ისტორიულ მაქსიმუმზეა. ოპოზიციამ ვერ გაბედა დებატებში შესვლა, დღევანდელ დისკუსიაში მონაწილეობა, არადა ეს არის კონსტიტუციით გათვალისწინებული პროცედურა. თუ მათ მხარეს არის სიმართლე, ასე რატო გაურბიან ასეთი ტიპის დებატებს? Ну, საქმე იმაშია, რომ ერთი არც რესურსი აქვთ ინტელექტუალური და მეორე რას თავარია სიმართლე, არ არის მათხარეს. აქ საუბარი იყო ჩვენს პოლიტიკურ რეიტინგებზე, მართული გუნდის პოლიტიკურ პარტიულ რეიტინგზე, რომელიც არის ისტორიულ მაქსიმუმზე და რომელიც სტაბილურად უტოლდება დაახლოებით 60%. ხელისუფლებამ შეძლო მშვიდობის შენარჩუნება. ჩვენ გვაქვს ეკონომიკური წინსვლა, სწრაფი ეკონომიკური ზრდა და მესამე ფაქტორი, დამატებით მესამე ფაქტორი, ეს არის ოპოზიციის, რადიკალური ოპოზიციის სრული უსუსურობა. საზოგადოება უკვე კარგად არჩევს შავს და თეთრს, ვინ ემსახურება საკუთარ ქვეყანას, ვინ ემსახურება სხვა ინტერესებს. წარმოადგენთ ახლო მომავალში 4-წლიან გეგმას, ეს იქნება საარჩევნო პროგრამა, რომელიც შემდეგ უკვე არჩევნებში გამარჯვების შემდეგ გადაითარგმნება 4-წლიან სამთავრობო პროგრამაში და ჩვენ გვექნება 4-წლიანი პერსპექტივითაც ძალიან ამბიციური მიზნები, ამოცანები, გეგმები. გარკვეული დეჟავი არის 2020 წლის. ახლაც ხედავთ ცარიელ სკამებს ოპოზიციის მხარეს, სადაც რადიკალური ოპოზიცია არ ესწრება პარლამენტის ხდომას, გვახსენდება 2021 წლები. თუმცა მაშინაც იყვნენ ყალბები და ეხლაც არიან ყალბები, მაშინაც იყვნენ სხვათა ნების გამტარებლები და ახლაც არიან სხვათა ნების გამტარებელი, და როგორც მაშინ მიუჩინა ქართულმა ხალხმა მათ თავისი ადგილი, ახლაც ზუსტად ასე მიუჩენს მათ საკუთარ ადგილს. ასე რომ ეს ცარიელი სკამები აჩვენებს ზუსტად მათ იდეურ სიცარიელეს და მათ დამოკიდებულება სხვების ნებაზე. მანამდე იყო 17 კითხვა ირაკლი კობახიძესთან. კანონმდებლები აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელისგან ეკონომიკური გეგმებით, კოჰაბიტაციით, ოკუპირებული ტერიტორიებით და საგარეო პოლიტიკით დაინტერესდნენ. პასუხისას კი პრემიერმა თქვა, რომ 2030 წელს საქართველო ყველა კანდიდატ ქვეყანაზე წინ იქნება. განაცხადა, რომ ევროკავშირში ინტეგრაცია გაგრძელდება და თქვა ისიც, რომ მთავრობა და პარლამენტი ამნისტიის კანონპროექტს ამზადებს, რის შედეგადაც ციხეებში პატიმრების რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდება. პირდაპირ თქვეს, რომ საქართველოში თუ არ იქნება უკრაინიზაცია, მაშინ იქნება მაედანი. ღიად ითხოვდნენ საქართველოში მეორე ფრონტის გახსნას და რა თქმა უნდა ეს აძლიერებდა ზეწოლას ჩვენს ქვეყანაზე. ვერავითარ შემთხვევაში ვერ მიცემთ ვერავის ისეთი სცენარების განვითარების შესაძლებლობას, რომელმაც უკრაინა, ჩვენ მეგობარი ქვეყანა, იყვანა ასეთ უმძიმეს მდგომარეობამდე. ამნისტია, რომელიც კონტროვერსული თემა არის ხოლმე საზოგადოებაში, ოპოზიციის მხრიდან ყოფილიყო ასევე მხარდაჭერილი და თუ ქართული ოცნება გამოიჩენდა ნებას, რომ აი ამ საკითხზე ერთად ქვემუშავა. თქვენი სწორი პოზიციიდან გამომდინარე, ჩვენ რაღაცნაირი მოლოდინი ჰქონდა, რომ ამ თემაზე რაღაც ნაბიჯები გადაიდგმებოდა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ უახლოეს დღეებში დავაინიცირო ჩესავამისი კანონპროექტი. ივლისში შესაძლებელი იქნება პირველი მოსმენით ამ კანონპროექტის მიღება, ისე რომ სექტემბერში სამი მოსმენით დასრულდეს ამნისტიის კანონის მიღება. მაშინ როცა ევროკავშირის კარი თავად ჩაკეტეთ, ისევე როგორც ნატოს და ამისთვის მხოლოდ კრემლი გაქებთ და დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენას ქვეყნის 20%-ის გარეშე თავაზობთ, ვის ინტერესებს ასრულებთ თქვენ თუ არა კრემლის? ცალკე კომედიაა თქვენ რო ხალხის სახელით ლაპარაკობთ. ბატონი თეონა აკობარდია შევდა კითხვებს. აღარ გესწრება. რუსეთის კანონის ქვეშ მაშინ მოექცეოდა ეს ქვეყანა მათი რეკომენდაციები, რომ გაგვითვალისწინებინა იგივე სანქციებთან მიერთებასთან დაკავშირებით. ან თუ გავითვალისწინებდით მათ დაჟინებულ რეკომენდაციას უკრაინაში მებრძოლი მოხალისეების გაგზავნასთან დაკავშირებით. იმისათვის, რომ ჩვენ თავიდან აგვერიდებინა დასავლური ინსტიტუტების რეპუტაციის დაზიანება ქართული საზოგადოების თვალში, ჩვენ საუბრობდით გლობალურ ომის პარტიაზე. ყველა ეს განცხადება, ყველა ეს ნაბიჯი იდგმებოდა არა ამერიკული და ევროპული ინსტიტუტების მხრიდან, არამედ გრძელებული გლობალური ომის პარტიის მხრიდან. ლეველი ახსენა ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ.
საოცარი პროექტი კეთდება და რამდენად სამარცხვინოა ადამიანების გუნდი კადმოსული შეტევაზე ქართველები, რომლებსაც უნდათ ეს ღონისძიება ჩაშალონ, მათ შორის 26 მაისის საფლავების შეურაცხყოფაზე აღარ ვლაპარაკობ. ეს აჩვენებს ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების ხელწერას, პროვოკაცია მოაწყვეს სწორედ იმ ადგილას, რომელიც ჩვენი ქვეყნის იდენტობის ნაწილია. მისული იყვნენ პირდაპირ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც ზონდერობდნენ წინახელისუფლების პირობებში. კიდე აპირებთ კოჰაბიტაციის გაგრძელებას? ვაპირებთ პრინციპული მიდგომით მოქმედებას იმ ადამიანების და ძალების მიმართ, რომლებიც ამდენი წელია, 20 წელია არასვენებენ ამ ქვეყანას. ჯერ იყო 9 წელი, როცა იყვნენ ხელისუფლებაში და ახლა არის 12 წელი, როცა არიან ოპოზიციაში. და ეს ადამიანები უბრალოდ მტრობენ ამ ქვეყანას და ესენი ემსახურებიან არა საკუთარ ქვეყანას, არამედ ემსახურებიან სრულიად სხვა ინტერესებს. აქედან გამომდინარე, ლოიალური დამოკიდებულების გამოვლენა ასეთი ძალების და ადამიანების მიმართ იქნებოდა უბრალოდ დანაშაული. არ დაუშვებთ არც ერთ ეგრეთ წოდებულ ნაც, ანუ კოლექტორი ნაცმოძრაობის არც ერთ წევრს, არც ერთ თანამდებობაზე, რა თქმა უნდა ასეთი დამოკიდებულება შენარჩუნდება. საქართველოს მხრიდან ევროკავშირის დამსახურებული წევრობის სურვილი, საქართველოს რეგიონში როგორც ლიდერი, წარმატებული საშინაო და საგარეო პოლიტიკა და მილევად მდგომარეობაში მყოფი ოპოზიცია, რომელიც უკვე პოლიტიკურ დებატებსაც გაურბის. ეს იყო დღეს პოლიტიკური განცხადებების მთავარი თემები საქართველოს პარლამენტში. საქართველოს ვერასდროს ვეღარ განსხვავებით 2003 მაგალითად 12 წლებიდან მართავდეს ხელისუფლება, რომელიც თავის მხრივ გარედან იმართება. და თუკი დღეს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძის ანგარიშს ვისმენთ და მას მადლობას ვეუბნებით, მისი კაბინეტის წევრის მადლობას ვეუბნებით, პირველ რიგში და ამას შემთხვევით არ ვამბობ და ხაზგასმით ვამბობ, იმიტომ რომ ის და ისინი არიან ადამიანები, რომლებიც საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებას იღებენ საქართველოში. ბევრი მოქალაქისგან მომისმენია. ერთი და ორი წლით გვიან მირჩევნია, მე საქართველოს მოქალაქეს მივიღო რაღაც ევროპული, მათ შორის ვიდრე ცალფეხზე დამაყენონ, დამაჩოკონ, თითიმიქნიონ, მითითებები ვასრულო და მივიღო რაღაც დროზე ადრე, რომელსაც ან მივიღებ ამ შემთხვევაში თან ან არა. ჩვენ მყარად გავართ ორფეხზე და ჩვენ ღირსებით, ჩვენი ნამდვილი გულწრფელი სიამაყით შევაღებთ ევროპის კარს და ეს იქნება იმის ხარჯზე, რომ საქართველო აღარასდროს, კიდევ ერთხელ ხაზგასმით სპეციალურად ვიმეორებ, არ დაუშვებს, რომ ქვეყანა იმართებოდეს გარედან. საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებები მიიღება საქართველოში. ეს რადიკალური ოპოზიცია მოუწოდებს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყობახიძეს, რომ 78 მუხლი დაიცავითო კონსტიტუციისო. მე შეგახსენებთ, რომ ეს ის მუხლია, რომელიც სწორედ ბატონი ყობახიძის ინიციატივით და ქართული ოსების ინიციატივით შევიდა კონსტიტუციაში და საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანზე ქმნის მყარ გარანტიას საკონსტიტუციო ტექსტში. და ეს ის მუხლია, რომელსაც ამ რადიკალმა ოპოზიციამ არ დაუჭირა მხარი. ქართული ოსების ხელისუფლებამ ოპოზიციას მისცა ბუნებრივი ბარიერი არჩევნებში, 0%-იანი ბარიერით რომ შემობრძანდით აქ და ჩვენ რომ 53%-იან ბარიერს გვიწესებდით და თქვენ ხუთის გადალახვა არ გინდათ, მაშინ რა ხდება? სად არის აქ თქვენი პოლიტიკური ლოგიკა? ჩვენ ყველაზე დიდ ოცნებას და მიზანს საქართველოს ტერიტორიულ ერთიანობას, სიღარიბის საბოლოოდ დაძლევას და ევროკავშირში ჩვენ აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად შევალთ 2030 წელს. ძალიან დაბეჯითებით მივყვებით მშვიდობიანი გზით ქვეყნის რეინტეგრაციის პოლიტიკას. მოახერხეთ ის, რომ რუსეთთან უაზრო კონფრონტაციაში არ შევედით. ბალტისპირეთის სამი ქვეყანა, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა და ნაწილდება ევროკავშირის ქვეყნებში. აღარავის გაახსენდა უცებ სისხლის ბრელი ომი და ეს სწორედ ის სამი ქვეყანაა, რომლებიც ყველაზე მეტად ეთხოვენ ჩვენგან, რომ შევერთეთ სანქციებს. ყველაზე მეტად ეთხოვენ, რომ ჩვენ ვიყოთ აგრესიულები რუსეთის მიმართ. პრეზიდენტი კაია კალასი ერთ-ერთი ის ადამიანია, რომელიც ყველაზე რადიკალურ განცხადებებს აკეთებს საქართველოს მიმართ. მისი საგარეო საქმეთა მინისტრი აია აქ ამ შენობის წინ
მიდგა და პრაქტიკულად მოუწოდებდა მაიდნის მოწყობისკენ იქ შეკრებილ მოსახლეობას, რევოლუციის მოწყობას ლამობდა. ეს ის კაია კალასია, რომლის ქმარს ბიზნესი აქვს რუსეთში დღემდე, მილიონნახევარი დოლარი მოგება მიიღო ამ ომის დაწყებიდან დღემდე. დახურულად ვაცხადებ. პრემიერის წლიური ანგარიშის დასრულების შემდეგ საგაზაფხულო სესია ტრადიციულად ჰიმნის ფონზე დასრულდა. დღეს სხვა თემები შევხვდებით რეკლამის შემდეგ. ტონი გაკლავ პირდაპირ ეთერშია და კლავ ფეხბურთი საქართველოს ნაკრებმა პორტუგალიასთან მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ფელბერჩი პირველი ვარჯიში გამართა. ჩვენი გუნდი მერვედ ფინალისთვის ემზადება. პირველი 15 წუთის შემდეგ კი ჟურნალისტებისთვის მოსამზადებელი ბაზა დაიკეტა, მედიისთვის ვარჯიშიც დაიხურა. სანდრო გამსახურდია გვერდება ახლა გერმანიიდან პირდაპირ ეთერში და სანდრო, ბუნებრივია ჩვენი ნაკრების მიმართ ყურადღება გაზრდილია, ხომ არ გქონია ესპანელ ჟურნალისტებთან გასაუბრების საშუალება და როგორია მათი მოსაზრება? ცხადია, პორტუგალიასთან გამარჯვების შემდეგ საქართველოს ნაკრები არის სოფლიო მედიის ყურადღების ცენტრში. დღეს ფელბერტში ვარჯიშს დაესწრო არაერთი საერთაშორისო მედიის წარმომადგენელი, ყველაზე მეტი კი იყვნენ წარმომადგენლები, ცხადია, ჩვენი მომავალი მეტოქე ქვეყნიდან, ესპანეთიდან. მათი ინტერესის მთავარი ობიექტი იყო საქართველოს ეროვნული ნაკრების და ვალენსიას გოლკიპერი გიორგი მამარდაშვილი. კითხეს გიორგის, თუ რა მოლოდინი აქვს ესპანეთის ნაკრებთან თამაშის წინ, რადგან ის ძალიან კარგად იცნობს იმ ფეხბურთელებს, ვისთანაც შაბათს მოუწევს მინდორზე გასვლა. მამარდაშვილმა თქვა, რომ ერთ-ერთი საუკეთესო ნაკრებია მსოფლიოსი ესპანეთი, თუმცა ქართველ ფეხბურთელებს და ქართველ შემტევებს შეუძლიათ დამტკიცება კიდევ ერთხელ იმისა, რომ ჩვენი ნაკრები არის საკმაოდ ანგარიშგასაწევი ძალა. გიორგი მამარდაშვილმა გამოყო ისეთი დონის ვარსკვლავები, როგორებიც არიან ხვიჩა კვარაცხელია და გიორგი მიხაუტაძე. გარდა გიორგი მამარდაშვილისა, მედიასთან ასევე დღეს ისაუბრეს ოთარ კიტეიშვილმა და ლუკა ლოჩოშვილმა. ლოჩოშვილმა იმ ცნობილ ინციდენტზეც გააკეთა კომენტარი, როდესაც კრისტიანო რონალდო დაეცა ჩვენ საჯარიმო მოედანში და შემდეგ მას ჰქონდა ამაზე რეაქცია. თქვა, რომ მას არც უფიქრია შეურაცხყოფა ან უპატივცემულობა კრისტიანო რონალდოსი, რადგან ის არის მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი. უბრალოდ ლოჩომ თქვა, რომ ის არის ემოციური მოთამაშე და მხოლოდ ამის ბრალი იყო გამოხატული ემოციები. მოვითხრათ, ვერ ვიტყვი, რთული სათქმელია, მაგრამ ყოველდღურად დიდხანია მუშაობ იმისთვის, რომ მეთამაშა მაღალ დონეზე ეს ტურნირი და ბედნიერი ვარ, თუ ცოტათი მაინც დავეხმარე გუნდს წარმატების მიღწევაში. კონცენტრაციას და მოტივაციას მაღალ დონეზე გვაქვს თითოეულ ფეხბურთელს, მომზადებით 100%-ით და რთული თამაში იქნება, რა თქმა უნდა, ვიცით, ეს ვარენთი ერთ-ერთი ფავორიტია და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ერთსასწაული მოვხდინოთ. მაქვს გამოცდილება მათთან თამაშის და ვეცდები, რომ როგორც ეს სამი თამაში, ისე ვითამაშო კარგად და ვერ გაიტანონ გოლი. ისინი თამაშები შემდეგ გახსნენ ფეხბურთს, ეცდებიან, რაც შეიძლება მეტი გოლი გაიტანონ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, ვინ ყავს ჩვენ შეტევაში, არის მიქაუტაძე და კვარაცხელი, ვისაც შეუძლია ნებისმიერ დროს ფიფათი შექმნას და გოლი გაიტანოს, ასე რომ ფრთხილად იყვნენ. პორტუგალიის ნაკრები არის ერთ-ერთი ფავორიტი და უმაღლესი დონის ნაკრები და წარმოუდგენლად შეიძლება ჩათვლილიყო თამაშის წინ, რომ მათი დამარცხება იყო ერთადერთი შანსი ჯგუფიდან გასვლის, მაგრამ ეს მოახერხეთ და ალბათ ეს თავდაჯერება და ეს მუხტი, ეს ემოციური ფონი თან უნდა წავიღოთ ყველაფერი ესპანეთთან თამაშის წინ და ალბათ ესპანეთის ნაკრები არის ყოველთვის გამორჩეული გუნდი თავისი გამოცდილებით. მოსამზადებლად, რა თქმა უნდა, არ გვაქვს დიდი დრო, ესპანეთის ნაკრებს შედარებით მეტი ჰქონდა, მაგრამ ჩვენ რაც გვაქვს და რა შესაძლებლობაც გვაქვს, იმას მაქსიმალურად გამოვიყენებთ. ალბათ უფრო ესპანეთის ნაკრებთან უფრო ტაქტიკური თვალსაზრისით იქნება მომზადება და ვარჯიშებს არ ექნება განსაკუთრებული ინტენსივობა და შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ფიზიკურად პირველ რიგში კარგ კონდიციებში შევხვდეთ ამ თამაშს. გვაყოფილი ვარ, რადგან ჩვენთვის წარმატებით დასრულდა ეს თამაში, ყველა კარგი პერფორმანსი აჩვენა. დავინახეთ, რომ შეგვიძლია ასეთი დონის გუნდებთანაც თანაც ვითამაშოთ და მოვიგეთ კიდევაც და ვფიქრობ, ფეხბურთში შეუძლებელი არ არის არაფერი. ეს ჩვენ ვაჩვენეთ წინა თამაშეს და უბრალოდ თავარია, რომ ირწმუნო ეს. რა თქმა უნდა, გავიზარდეთ, რა თქმა უნდა, ყველასთვის ძალიან დიდი გამოცდილება იყო
Tarat Kona, Quella Pegurta, Supromete, Tauda Jerubu, Baikneba, Imistris from Sasuel Shedegi Watchman, Argipotua, Belgamo, Rivas Mokwa, Arvis, Broad Emutsu, Adamianuar, Stadion Zem, Mikos Emutsevs, Gamukat, Arkopula is Pactiro, Ronald Duar, Arasaris, Broad. Pikroprom am doneze mitumet es is kontakti rats konda Ronaldostan ar aris is kontakti ro ase penalti moetkhova. Pichevis teli kuradgeba da koncentratsia kho sorde ispanetisken matchisken ispanetan matchisken aris mimartuli istoriul mirvetfinalonde darchenili aris 2 dghe sakartvelos eronuli nakrebi sakontrolo varjis khval gamartavs iseva ak felbergchi tbilisis droit 20 saatze rat chexeba matchis tsina preskonferentsias romelis uno chaataros vili saniolma preskonferentsia gaimarteba kelnshi 15 saatsa da 45 tsutze madloba sandro germanidan pirdapir eterchi sandro gamsakhurdia saubrobda Nationalism Murigits Arumate Belly Gegma, Quernistina, the Mizanium Jeradero Subjects, Sakatos, several Biches, Rudway, Opera, Europe, Bicheni, Bulihalatis, Kideverti, Historia, Sierra Sagar's Armagans, is ever words, Sagabai Sakatulus, Nevis opponent, the Swiss, Chuel, Gomarova, Danukich, Requazekiampot. Mashiro de Saturopis Shuagulshi, Sapper Burtomoidan, the Eronulinakra, Bicartol, Comagaptan, Ertat Quernis, Europolobas, Kidevert, Lamp, Kitsabda, Paralelura, Radicaluri, Idebit, Chepprobile, Strasbourg, Shi, Cabinet, Cabinet, Dadioden, and the Dasavel Partner Europe, Sakartolos, Twists, Eurobis, Shesudos, Trovden. Tuki Arikneba Progress, Sakartolos, Mir, Europe, is subject to Eurobis, Nakis, Rival, the Bulubis, Shesrulabis, Kutri, Chesadua, Minister, Committee, Sata, Saparlamento Assembly, Shuris, Damat, Ebiti, Ertobu, Procedura, Bidaitos. Radicalების მხრიდან ქვეყნისთვის ზიანის მიყენების მორიგი მცდელობაც ჩავარდა. Წითლიძე ბეჟაშვილის მოთხოვნა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ არ გაითვალისწინა. Დაპირების მიუხედავად ჩავარდნილ მზაკვრულ გეგმაზე ქრონიკის კითხვებს არ პასუხობს ნაციონალური მოძრაობა. ქვეყნის მტრობას კი ამართლებენ ნაცმოძრაობის დანაყოფები. Ძალიან ბევრი მიზეზია იმისთვის, რომ საქართველოს დემოკრატიული განვითარების უკუსვნის გამო გარკვეული შეზღუდვები დაუწესდეს. არ ვიცი, მაგაზე არ მაქვს ინფორმაცია, მაგრამ არსებითად ჩემს დეგარაფეს არცulis. Რადიკალები ქვეყნის წინააღმდეგ ეს სცენარი პრემიერ-მინისტრს ბევრჯერ ნანახ ფილმს ახსენებს. ევროპული მომავლის საფარქვეშ რევოლუციური მიზნები, რომ პოლიტიკური უმცირესობის მთავარი მამოძრავებელი ძალა, ამის დასტურად ქვეყნის მეთაური წარსულიდან რამდენიმე მაგალითსაც იხსენებს. Არ შეიძლება ქვეყანას მუდმივად ხავდეს ისეთი ოპოზიცია, როგორც ხავს დღეს კოლექტიური ნაცმოძრაობის სახით. როგორც მოქმედებენ ეს ადამიანები, მათი მთავარი იარაღი არის სიძულვილი, ძალადობა, სიცრუე. ეს ყველაფერი არის აბსოლუტურად არათავსებადი ქართულ კულტურასთან. მათაც საქართველოს ხშირად ზურაბ ჟვანია სიტყვების გამეორება, რომელიც ითქვა სწორედ ევროსაბჭოში საქართველოს გაწევრიანების დღეს. ცნობილი სიტყვები, მე ვარ ქართველი, მას სადამე ვარ ევროპელი და დღეს ეს ადამიანები იბრძოდნენ იმისათვის, რომ საქართველო გაერიცხათ ევროსაბჭოდან. აქედან ჩანს, რამდენად დიდი ფარსია მათი მხრიდან ნებისმიერი სიტყვის გახსენება. მათი დევიზია მე ვარ კოლექტიური ნაციონალი, მას სადამე არ ვარ არც ქართველი და არ ვარ არც ევროპელი. ოპონენტების მხრიდან ქვეყნისთვის ზიანის მომტანი კამპანია მართლ გუნდში სამშობლოს მტრობად შეფასდა. ნაციონალურმა მოძრაობამ ყველა არსებული წითელი ხაზი რომ გადაკვეთა, ამას საპარლამენტო უმრავლესობისთვის ისიც ადასტურებს, რომ რადიკალი დეპუტატები ხალხის ფულს ქვეყნის საზიანოდ იყენებენ. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში იწყება განსაკუთრებული ღალატის ქრონიკა 2008 წლის ომიდან ორი თვის შემდეგ, როდესაც მათ მოაწერეს ხელი, რომელსაც ქართველი სამხედროები დაადანაშაულეს ომის დაწყებაში, ეს გვახსოვს ხო? და იგივე ადგილა ზუსტად. გუშინ და გუშინ წინ. მაშინ, როდესაც მთელი საქართველო ეროვნული ნაკრების უპრეცედენტო წარმატებას ზეიმობდა, ნაცმოძრაობა აინიცირებდა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეიდან საქართველოს ამორიცხვის საკითხს. არც მეტი, არც ნაკლები. არსებობს მათი ტელევიზია, რომელიმე ერთი სიტყვა თუდაც და ამასთან დაკავშირებს. ისინი ყველაფერს ცდილობენ, რომ იზოლაცია მოხდეს საქართველოსი საერთაშორისო საზოგადოებიდან და შემდეგ მოდიან და რატომ აშორებს საერთაშორისო საზოგადოება საქართველოს, გეკითხებიან. მიზანი იყო, რომ საქართველოს შემდეგი სესიისთვის თუკი
ასე ვთქვათ, მათი მხრიდან დაფიქსირებული ესეთი პოზიცია, რომ თითქოს უკუსლოს საქართველოს მხრიდან ადგილი და რაიმე არ შეიცვლებოდა პოზიტიურისკენ ჭალებში მათი წარმოსახვით, შესაძლოა დაწყებულიყო საქართველოს წევრობის პროცედურები, როგორც ჩვენი დელეგაცია, ასევე ჩვენი დასავლელი პარტნიორების უმრავლესობა აბსოლუტურად არიზიარებს იმ გარემოებას, რომ საქართველოს მიმართ რაიმე შეზღუდვები უნდა დაწესდეს. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც რადიკალები ევროინტეგრაციის საფარქვეშ ქვეყნის მტრობისთვის საერთაშორისო ასპარეზს იყენებენ. უარგუმენტო ჭიდილში ოპოზიციის რადიკალურ იდეებს აღსრულება რომ არ უწერია, ეს არაერთხელ დამტკიცდა. ფსევდოარგუმენტების სიმართლედ ვერც ამჯერად იქცა. საქართველოს 9-11 ივლისს მონაწილეობას მიიღებს ვაშინგტონში დაგეგმილ ნატოს საიუბილეო სამიტში. ქართულ დელეგაციას საგარეო საქმეთა მინისტრი ხელმძღვანელებს. ილია დარჩიაშვილი ასევე მონაწილეობას მიიღებს 10 ივლისს პარტნიორი ქვეყნების ფორმატით დაგეგმილ საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში. დაესწრება სამიტის ფარგლებში დაგეგმილ სხვა ღონისძიებებსაც და გამართავს ორმხრივ შეხვედრებს. საქართველოს შესახებ ევროპული საბჭოს დასკვნას ჰელმუტ შოლცი ძლიერი და სანდო პარტნიორობის ხელიდან გაშვებულ შესაძლებლობად აფასებს. გერმანელმა ევროპარლამენტარმა მიკრობლოგ ექსის პირად გვერდზე დაწერა, რომ საქართველოს ეკონომიკური ურთიერთობის დივერსიფიცირებისათვის, მშვიდობისა და დემოკრატიის კონსოლიდირებისთვის მხარდაჭერა სჭირდება. ჰელმუტ შოლცის განმარტებით, კარის ჩაკეტვა გაწეული ძალისხმევის სასარგებლო პასუხი არ არის. ევროპულმა საბჭომ სამიტის შემდეგ გამოქვეყნებულ დასკვნაში საქართველოში ბოლო პერიოდის მოვლენებთან დაკავშირებით შეშფოთება გამოხატა. ევროპული საბჭოს გადაწყვეტილება საქართველოსთან დაკავშირებით არის ძლიერი და სანდო პარტნიორობის შექმნის ხელიდან გაშვების შესაძლებლობა. საქართველოს სჭირდება მხარდაჭერა ეკონომიკური ურთიერთობის გამრავალფეროვნებისთვის, მშვიდობისა და დემოკრატიის კონსოლიდირებისთვის. კარის ჩაკეტვა გაწეული ძალისხმევისთვის სასარგებლო პასუხი არ არის. საქართველოს ეკონომიკა ზრდის დინამიკას ინარჩუნებს, ამას საქსტატის ახალი მონაცემებიც ადასტურებს. დეტალები თამთა ჩიკვატია. აიში წინაწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა გაიზარდა 9.21%. საქართველოს ეკონომიკა იზრდება. მიმდინარე წლის პირველი ხუთი თვის მონაცემები საზოგადოებას საქსტატის ხელმძღვანელმა გააცნო და ის სექტორები დაასახელა, რომელიც ამ მიმართულებით დაწინაურდა. ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა: ინფორმაცია და კომუნიკაცია, ეს გახლავთ პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობის სექტორი, საფინანსო საქმიანობის სექტორი, ასევე მშენებლობა, ტრანსპორტი და დასაწყობება და დამამუშავებელი მრეწველობა. ახალი მთავრობის პირობებში ეკონომიკის სწრაფ ზრდაზე საპარლამენტო ტრიბუნიდან ისაუბრა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა. მოხარული ვარ, რომ ახალი მთავრობის საქმიანობის პირველი თვეების განმავლობაშიც აღინიშნა ძალიან მაღალი ეკონომიკური ზრდა. საავადმყოფო ფონდის პირვანდელი პროგნოზი იყო 4.8%, როგორც უკვე მოგახსენეთ, ამჟამინდელი მაჩვენებელი, ხუთი თვის მაჩვენებელი არის 9.3%. ინფლაციას რაც შეეხება, იანვარ-აპრილში დაფიქსირდა 0.6%. ინფლაცია, რაც არის ერთ-ერთი საუკეთესო მაჩვენებელი ასევე ევროპაში. ასევე ეკონომიკურმა ზრდამ მოქცა წლევანდელი ბიუჯეტის უკვე 360 მილიონი ლარით გაზრდის საშუალება და შესამცირებელი იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტის წინაშე. ეკონომიკური ზრდის არსებული მაჩვენებლები მნიშვნელოვნად აჭარბებს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ აქამდე არსებულ პროგნოზებს. ჩვენი მოლოდინია, რომ ჩვენ შევინარჩუნებთ აღნიშნულ ტენდენციებს წლის ბოლომდე და რეგიონში, ასევე როგორც ევროპის და კაინდად ქვეყნებს შორის, გვექნება ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი. 9.21% ეკონომიკური ზრდა მაისში მაღალი მაჩვენებელია, ბოლო ორი თვის მაჩვენებელი აპრილის და მაისის 10.9%-ია საშუალოდ, რაც ძალიან კარგია, მიუთითებს, რომ ეკონომიკა ვითარდება ჯანსაღად, ბუნებრივია მაღალი ეკონომიკური ზრდა, აისახება დასაქმების მატებაზე, უმუშევრობის შემცირებაზე, სიხარების კლებაზე, იმისნების მიღწევაზე, რასაც მოსახლეობის კეთილდღეობა ჰქვია. სწორი პოლიტიკის შედეგი, ასე აფასებენ საქართველოს ეკონომიკის ზრდას საკანონმდებლო ორგანოში. ამბობენ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სწორედ მიმდინარე წლის დასაწყისში ქვეყანაში დაძაბული პოლიტიკური ვითარება იყო, მართლმა გუნდმა მოახერხა ეკონომიკის არათუ შენარჩუნება, არამედ გაუმჯობესება. ეს არის სწორი
ეკონომიკური და არამარტო ეკონომიკური, პოლიტიკური გადაწყვეტილებების შედეგი, როგორც თავრობაში, ისე პარლამენტში. მაისში შაშონებთან შედარებით უფრო მეტი უქმეები იყო მთავრობის დადგენილებიდან გამომდინარე, უფრო მეტი დასვენების დღე იყო და ასევე მაისში იყო ის დაძაბული მომენტები პოლიტიკურად, რაც იყო და ამ ფონზე 9.2% არის ძალიან კარგი შედეგი. მიმდინარე წლის მაისის მონაცემებით, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით, კლების ტენდენცია არც ერთ სექტორში არ გამოვლენილა. გაგრძელდება თუ არა ხაზარაძე ჯაფარაძის სავარაუდო აღლითობის საქმის განხილვა სასამართლოში. ჰოლანდიელი ინვესტორი ყოფილი ბანკირებისგან მილიონის დაბრუნებას ითხოვს. საუბარია 2014 წელს მამგვა ხაზარაძისა და მისი პარტნიორების მიერ დაარსებულ კომპანია იმერეთი გრინერზე. მარიამ ქართველიშვილი გემბოთ. ეს დარღვევები გვაძლევს შესაძლებლობას იმისა, რომ ვივარაუდოთ, რომ სახეზე არის სავარაუდო აღლითური სქემა. ხაზარაძე ჯაფარიძის მომჩივან უცხოელ ინვესტორს იმერეთი გრინერის სავარაუდო აღლითობის საქმე სასამართლოში მიაქვს. ეროვნულმა ბანკმა ბიზნესმენს საჩივარი დაუკმაყოფილა და სანქციებიც გამოსცა. ირკვევა, რომ 2017 წელს მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის გავლენის ქვეშ მყოფმა TBC კაპიტალმა ინვესტორს სრული ინფორმაცია დაუმალა. შედეგად ბიზნესმენმა ფინანსურ კრიზისში მყოფი კომპანიის ობლიგაციები იყიდა. ზარალი მილიონ ლარს ცდება. ინვესტორი პროკურატურაში მიდის. მხოლოდ ყურადღება გაამახვილა ინვესტიციის მიმზიდველობაზე და რომ აღნიშნული იმერეთი გრინერის უკან იდგნენ ცნობილი ხალხი მართველი გუნდის მენეჯმენტის თვალსაზრისით, გამოცდილებით და კარგი ისტორიით. ბადრი ჯაფარიძეს და მამუკა ხაზარაძესია საუბარი. საუბრობთ დიახ, მათზე არის საუბარი. თალითურ სქემასთან მიმართებით კვლავ ურთიერთდაკავშირებულ პირები არიან და ინტერესთა კონფლიქტი არსებობდა. TBC კაპიტალში კომენტარზე უარს ამბობენ ქრონიკას. ჯაფარიძე ხაზარაძის ადგილ სამყოფელს უმალავენ ლელოში. სავარაუდო სამართლებრივი საქმის შეფასება ბანკირების თანაპარტიელებს უწევთ. მათთვის მათი ლიდერების საეჭვო და სადავო ფინანსური სქემა პოლიტიკამდე მიდის. სერიოზულად მეკითხებით, საქართველოში სამართლებრივი დავა პოლიტიკამდე როგორ მიდის? საქართველოში სამართლებრივი დავების 99.9% მიდის პოლიტიკ. ვისი სტატისტიკა? ველოს სტატისტიკა. კონკრეტული ინვესტორები, მათ შორის უცხოელები, მე მაგვიერ საუბრობენ და ანონსებენ სამართლებრივი დავა. ოპონენტების მიმართ ინვესტორების ბრალდებები მართლ გუნჩი არ უკვერთ. სახელმწიფო პარტიაში ამბობენ, რომ პოლიტიკა ინდულგენცია ვერავისთვის იქნება. დღეს არის სრულიად თავისუფალი ყველა ინსტიტუცია, თავისუფალ, დემოკრატიულ, ღიად, საჯაროდ თავისი არგუმენტები წარმოაჩინოს და საზოგადოება გამოიტანს შემდეგ უკვე დასკვნას, უნდათ რომ ნაციონალურ მოძრაობაში თავი მოვაწონონ ვიღაცებს და თავი დაიმკვიდრონ კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობაში, ეს გასაგებია, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ აქაც კი რაღაცნაირად ეთნებს შეეცადონ, რომ პოლიტიკური სახე მაინც შეინარჩუნონ. ლელოს ყოფილ ბანკირებს იმერეთი გრინერის აქციების სავარაუდო აღლითურად გასაღების საქმეზე უცხოელის გარდა ქართველი ინვესტორიც უჩივის. ახლა მარეგულირებელი ქართველი ბიზნესმენის საჩივარს განიხილავს. იქნება თუ არა აღლითობის მეორე ხმაურიანი დავა. არ არის გამორიცხული სასამართლოში საქმე ხაზარაძე ჯაფარიძის წინააღმდეგ. გაერთიანებული სარჩელი შევიდეს. ამერიკა არჩევნებისთვის ემზადება ჯო ბაიდენსა და დონალდ ტრამპს შორის პირველი დებატები ბაიდენის კრახით დასრულდა. ამერიკული მედიის ცნობით დემოკრატიულ პარტიაში პანიკაა. ბაიდენის საარჩევნო კამპანიის უმსხვილესი დონორები კი საპრეზიდენტო არჩევნებიდან მისი კანდიდატურის მოხსნასაც კი მოითხოვენ. ტრამპსა და ბაიდენს შორის სიტყვიერი დაპირისპირებით სავსე ისტორიული დებატების შესახებ მარიამ გიგანი ისაუბრებს. არა თანმიმდევრული, სუსტი და გაუგებარი, ასე შეფასდა ჯო ბაიდენის რამდენიმე პასუხი მოდერატორების კითხვებზე. ამერიკისა და მსოფლიოსთვის ისტორიული მნიშვნელობის წინა საარჩევნო დებატებში თეთრი სახლის ლიდერი დამარცხდა. ამერიკული მედიის შეფასებით, მან საკუთარ ამომრჩეველს დამაჯერებელი პასუხი ვერ გასცა ისეთ მწვავე საკითხებზე, როგორიცაა ეკონომიკა, გადასახადები, ჯანდაცვა და ინფლაცია. მთავარ პოლიტიკურ ოპონენტთან ბრძოლისას კი ბაიდენმა ტრიბუნა ტრამპზე თავდასხმისა და მისი სიტყვიერი შეურაცხყოფისთვის რამდენჯერმე გამოიყენა. სისხლის სამართლის რამდენ საქმეზე ხარ ბრალდებული, ან თუნდაც სამოქალაქო საქმეებზე რამდენი მილიონი დოლარი გაქვს გადასახდელი ქალის შევიწროების გამო? ამ პორნოვარსკვლავთან რომ სქესობრივი კავშირი ჰქონდა, როცა შენი ცოლი ორსულად იყო, ქუჩის კატის მორალი გაქვს? ვინც ტრამპს მისცემს ხმას, ისინი დემოკრატიის წინააღმდეგ მისცემენ ხმას. 159-მა საპრეზიდენტო მკვლევარმა ტრამპი ყველაზე საშინელ პრეზიდენტად დაასახელა. ის მატყუარა, მხდალი და უვარგისი.
Ամերիկիս իստորիաշի կվելազ է սաշինելի պրեզիդենտի սադա մատկու արիս էպիտետաբի բայդենիս միսամարդիտ արձ դոնալդ տրամպ մադայիշուրա։ Կոպիլմա պրեզիդենտ մա թետրիս սախլիս լիդերի միսիս սասազրո պոլիտիկի Բայդենի արարիս պրեզտենտովիստույս կալիպիցի ուրիտ է սխոլամույսիտ, իչ չվենի փոխնես իսորիաշի խոլազես սաշինալի պրեզտենտիա, արմին ախավ սխա պոլիտիկոսի ռոմելից ասե իտխուեբա ռոգործ Բայդենի, խոլապերիրասած Տրամպիս բրալդեպեպս բայդենի արգումենտ իրեպում շջելոբաս վերուպ իրիս պիրևդադա խշիրատ դեզորիենտ իրեպուլիցիխով, սաբոլոտ դեպատապիս գամարջովուլա դոնալդ տրամպի դասախլդա, ժո բայդեն մակի սակութարի պարտիադա Բայդենս էրտադերտի դավալեբա կոնդամաս ամերիկել է բիունդը դարձմունը բինարով միսասակշի պրեզիդենտիս պոստը մուշավովա շողուծլիա, ման ամխրիվ գրախի գանիցադա։ Բայդեն մա գամոցտա վեր չաբարա, վեր մուախերխա կեղնիս դա դեմոգրատի ուլի բազիս ընդոբիս դաբրոնեպա։ Պարտիս խրիլո բամդը ջերկի դեղգուակուստրոդա թու նիպաս մոգուցեմս շեզլեպա ալտերնատի ուլի գզագամովնախոտ։ Իսետի պանիկա դեմոգրատեպշի ռոգորից առաստրոսում սմենի է, պիկրոբերոմ բայդենի պրեզիդենտիս պոստս է կիտեմ ոտխիցլիս վադիտ վերի մուշավեպս։ Ամերիկուլի մեդիիս ծնոբիտ բայդենի սարչոնո կամպանիիս ումսխույլեսի դոնորեբի միսի կանդիդատուրիս մոխսնաս իտխով են, ալտերնատիուլ կանդիդածը դեմոկրատեպիս նածիլից պիքրոպս, թումցա պարտեիս խրիլոբամդ է սադած դեմոկրատեպմա պրեզիդենտոբիս Ես խոլասի ախլես կայցնովիտ իմեդի նյուս ճիզը, ծարմատեպեմի չույնս բիճեպս կվիրաս, ուպե այդ պայնտիս ծինա աղդեք, չույնք երոշ է վատանվեգեմ շտովիտ։ Նախոամդիս։